Dava Borjomel მეწარმეებსა და კომპანია IDS Borjoms შორის გრძელდება. 11-მდე მცირე საწარმო სამართლიანობის აღდგენას ითხოვს. Საქმე 500-მდე კუბამეტრი მოცულობის მინერალური წყლის მარაგს ეხება, საიდანაც IDS Borjoms 300 კუბამეტრი აქვს ათვისებული, მეწარმეები დარჩენილი 200 კუბამეტრის მათ საკუთრებაში დამტკიცებას ითხოვენ. Როგორც ისინი აცხადებენ, კომპანია დარჩენილ მარაგს ღვრის. Მურთაზ ღონღაძე, რომელიც მეწარმეთა კავშირის ხელმძღვანელობს TV3-თან, აცხადებს, რომ პერმანენტული აქციები IDS Borjoms წინააღმდეგ გაგრძელდება. Თეიმურაზ ღონღაძეს ხელისუფლების მხარდაჭერის იმედი აქვს. Კომპანიის წინააღმდეგ გაჟღერებულ ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებენ IDS Borjoms-ში. TV3-ისათვის გამოგზავნილ წერილში კომპანიის დისკრედიტაციისაგან მიმართულ მცდელობებზეა საუბარი. წერილში ასევე ნათქვამია, რომ მსგავსი ბრალდებები ქართული ბრენდის განვითარებაზე უარყოფითად აისახება.